დღეს კიდევ ერთხელ ვიგრძენით, რამდენად მდიდარი და ლამაზია ჩვენი კულტურა, რამდენ ისტორიას ინახავს თითოეული ცეკვა და სიმღერა. Thank you very much for coming out today to go through and experience the traditions, the culture, and everything in between Georgian soul. ახლა კი სცენაზე ვიწვევთ საქართველოს კონსულს კანადაში ბატონ ბექა მაკარიძეს. გთხოვთ შევეგებოთ წარშვით. We are now inviting on stage Georgian Consulate of Canada. მადლობა. მოგესალმებით საქართველოს საელჩოს სახელით. ძალიან დატვირთული ემოციები იყო და ამისათვის ბავშვებო მადლობა თითოეულ თქვენგანს, განსაკუთრებით პატარა კინტოებს და ყველას, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ძალიან მაგრად ცეკვავენ, ასევე თავიანთი თვალებით ძალიან მაგრად უჭირავთ მაყურებელი. დღეს აქ ნამდვილად ეს ანსამბლი ამართლებს თავის სახელს და მართლაც ნამდვილად ქართული სულის ზეიმია. ამისათვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ თითოეულ თქვენგანს და განსაკუთრებული მადლობა ქალბატონ ნონას. და აქვე მინდა საქართველოს საელჩოს სახელით გადმოგცეთ მადლობის სიგელი, გადაეცემა ანსამბლ ქართულს სულს კანადაში ქართული კულტურის პოპულარიზაციაში შეტანილი წვლილისთვის. გადმოგცემთ ამას დიდი სიხარულით და მართლა აქვე კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ რასაც თქვენ აკეთებთ, ეს უფრო მეტია ვიდრე ქართული ცეკვა და ქართული კულტურის პოპულარიზაცია. თქვენ ამ წლების განმავლობაში შეძელით ის, რომ აქ მაცხოვრებელი ქართველები გააერთიანეთ ქართული კულტურის, სიყვარულის და იმ პატრიოტული სულისკვეთების გარშემო. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. ასევე სცენაზე ვიწვევთ ბატონ ტომ რიკოცევიჩს. He's not here? Okay, I'm so sorry, he left us. დიდი მადლობა თითოეულ მონაწილეებს, ორგანიზატორებს, განსაკუთრებით მადლობა თქვენ, ჩვენო ერთგულო მაყურებელო. მადლობა მობრძანებისთვის, მადლობა მხარდაჭერისთვის, მადლობა თქვენი დროისთვის. დარწმუნებული ვართ ისიამოვნებთ ამ ქართული ლამაზი კონცერტით. შევხვდებით კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა. We want to thank you again for joining us. Thank you to Mr. Beka. It's a real honor.